მივესალმები ჩვენს მაყურებელს და ვეთყვი რომ დღეს გადაცემის მთავარი თემა ეკონომიკა. თუ რა გავლენა იქონია COVID-19-მა ეკონომიკაზე, ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე, მათ ყოფაზე, მათ ფინანსებზე. ჩვენი გადაცემის მთავარი სტუმრები კი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მაჟორიტარობის კანდიდატები არიან. პირველი სტუმარი არის გიორგი სიორიძე, რომელიც წარმოადგენს პოლიტიკურ გაერთიანება ლელოს. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, გაბატონო, მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, გურიის ამობრჩევლებს. თქვენი ერთგვარი პოლიტიკური გზავნილები, თქვენი პარტიის ხედვები ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით საქართველოში ცნობილია, მაგრამ თქვენ როგორ უყურებთ, რამდენად გაუმკლავდა ეკონომიკური თვალსაზრისით COVID-19-ს მთავრობა და რამდენად ეფექტური იყო მათი მუშაობა ამ თვალსაზრისით? რა ხარვეზები დაუშვეს, რა შეცდომები და როგორია ამ წუთისთვის ჩვენ მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა COVID-დან გამომდინარე? COVID-19-მა მთელ მსოფლიოზე მოახდინა ნათალია ძალიან სერიოზული ზეგავლენა მთელ მსოფლიოს ეკონომიკაზე, თუმცა ჩვენი ხელისუფლება, რომელიც ყველაზე მეტად იწოდნებდა თავს იმით, რომ გაზაფხულზე თითქოს მათ გაართვეს თავი იმ რთულ ვითარებას, რომელიც შეიქმნა ეპიდემიური თვალსაზრისით, დღეს ჩვენ ვართ სულ სხვა შედეგის მომსწრენი შემოდგომაზე. მაშინ როდესაც გაზაფხულზე იყო დღეში 10-15 შემთხვევა, მათ მოახდინეს სრული ჩაკეტვა მთელი ქვეყნის, გამოიყენეს ყველაზე მკაცრი ღონისძიებები, რამაც მიაყენა ძალიან სერიოზული დარტყმა მთელი ქვეყნის ეკონომიკას ნებისმიერ მიმართულებით. ეს პირდაპირ აისახა ჩვენი მოქალაქეების ჯიბეზე, მათ მდგომარეობაზე, და ახლა როდესაც ჩვენ დღეში გვაქვს დაახლოებით 300-400 შემთხვევა, ჩვენ უკვე ეგრეთ წოდებული მწვანე ზონაც აღარა ვართ როგორც სახელმწიფო. ჩვენი ქვეყანა არის სავალალო მდგომარეობაში. ჩვენი ეროვნული ვალუტა არის თავის სამწუხარო ისტორიულ ნიშნულზე ასული, რაც იმას ნიშნავს, მაგალითად, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს ჰქონდათ კრედიტები აღებული დოლარში, დაახლოებით კურსის ცვლილების გამო ფიზიკური პირების ვალდებულებები არის კურსის ცვლილების გამო დაახლოებით 600 მილიონი დოლარით გაზრდილი, რომელიც არის კატასტროფული შედეგი. და საწავალ არის ამ ხელისუფლების პირობებში, რომელსაც არ აქვს არავითარი ხედვა სტრატეგიული ეკონომიკასთან დაკავშირებით, თუ არის. ამიტომ ჩვენ ვერანაირად ვერ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ ხელისუფლება უმკლავდება ამ მდგომარეობას, რომელიც არის. თქვა, თქვენ რაში ხედავთ ხელისუფლების დანაშაულს? ანუ პირველი ტალღის შემოტევისას, რომელიც ფაქტობრივად არ იყო, როგორც ჩანს, თებერვალში მხოლოდ რაღაცა თითოეულად დაინფიცირებულები, სიკვდილიანობა ასე მაღალი არ იყო საჭირო ეკონომიკის ასე მკაცრად ჩაკეტვა, თუ რას გულისხმობთ იმაში, რომ შეცდომები დაუშვეს? დიახ, მათ შორის ესეც გახლავთ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა, რომელიც არის ძირითადად დამოკიდებული იმპორტზე, ჩვენი ქვეყანა, რომელიც არის ტურიზმის მიმართულებით ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, კარგი მაჩვენებელია, რომ ტურიზმი არის ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, თუმცა როდესაც შენი ქვეყნის ეკონომიკის მაჩვენებელი, რომელიც შენი ქვეყნის ეკონომიკაში არის ტურიზმი, ამ ხელა პროცენტი, რომელიც არის ჩამორჩენა, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენთან არ არსებობს განვითარებული წარმოება, ჩვენ არ ვართ მწარმოებელი ქვეყანა, ჩვენ არ ვართ ექსპორტიორი ქვეყანა. ასეთი ტიპის დარტყმა, როდესაც ექნება ტურიზმის სექტორს, მთელი ქვეყნის ეკონომიკა შესაბამისად იქნება იმ საფრთხის წინაშე, რომელიც სამწუხაროდ განხორციელდა ჩვენს ქვეყანაში. მთავარი პრობლემა გახლავთ ის, რომ ჩვენს ხელისუფლებას არ აქვს სტრატეგიული ხედვა ეკონომიკურ თვალსაზრისით, არამარტო ეკონომიკურ თვალსაზრისით. ისინი უშვებენ ძალიან დიდ შეცდომებს, არა მხოლოდ COVID სიტუაციის მართვის თვალსაზრისით, არამედ სხვა მხრივაც ეროვნული ბანკი, რომელიც გახლავთ კონსტიტუციით გარანტირებული ინსტიტუცია ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არის ბანკების ბანკი, რომელზეც არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული, ვერ ახორციელებს
მასზე დაკისრებულ ფუნქციებს, რამაც გამოიწვია ის სავალალო შედეგები, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოს ეკონომიკის თვალსაზრისით. ჩვენი პარტია, რომელიც გახვალთ ამ სფეროში განსაკუთრებით ყველაზე გამოცდილი პროფესიონალებით დაკომპლექტებული, ჩვენი პარტიის დამფუძნებლები არიან ადამიანები, რომლებმაც შექმნეს ყველაზე ძლიერი ფინანსური ინსტიტუტი, რომელიც არის საერთაშორისო მასშტაბის კომპანია. ჩვენ შევთავაზეთ, ჩვენ გაზაფხულზე ვთავაზობდით ხელისუფლებას ეკონომიკური მდგომარეობიდან გამოსავალს, ჩვენ არ გვჭირდებოდა ეს ჩვენი პროგრამისთვის, როგორც თითქოს ეს ამაზე უნდა ქონდა საავტორო უფლება. ქვეყანა არის კრიზისში, ქვეყანა მიექანებოდა უსურვლესკენ მაშინაც და ჩვენ ვთავაზობდით გამოსავალს. ახლაც რამდენიმე დღის წინ მამუკა ხაზარაძემ მისცა პირდაპირ მზა გეგმა, როგორ შეიძლება დასტაბილობდეს ლარი. მომდევნო 6 თვის განმავლობაში უნდა მოხდეს ყველა იმ ადამიანისათვის და იმ იურიდიული პირისათვის, რომელსაც აქვს კრედიტი და რომელსაც აქვს პრობლემა კრედიტის გადახდასთან დაკავშირებით, უნდა მოხდეს ამ შესახების არა რეკონსტრუქცია, არამედ რეფინანსირება. უნდა მოხდეს თავიდან ათვლა ამ ყოველივეს, იმიტომ ადამიანებს იმდენად დიდ და მძიმე ტვირთად აწევდა, არა მარტო ადამიანებს, რა თქმა უნდა, გულისხმობ იურიდიულ პირებსაც და საწარმოებს, რომელთაც აქვთ საკრედიტო ხაზები. ეს თუ არ მოხდა, თუ არ მოხდა ამ გადასახადების თავიდან გადახედვა, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა და ბაზარზე მოთამაშე საწარმოები, ის რომლებიც აქ არიან და რომლებიც აქ ოპერირებენ, იმდენად კატასტროფული მდგომარეობის წინაშე აღმოჩნდებიან, რომ ისინი საერთოდ აღარ იქნებიან უკვე გადამხდელიანები. პირველ რიგში უნდა მოხდეს ეს. აი, მოქალაქეებმა, რომლებმაც დააკარგეს სამუშაო ადგილები, რისი შეთავაზება შეიძლება ამ ეტაპზე მათთვის? საქმეც ამაშია, რომ გურია, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ყველაზე ღარიბი, ეკონომიკურად ყველაზე განუვითარებელი რეგიონი, ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი ამ სეზონური სამუშაოთი მოიპოვებდა სარჩო საბადებელს, ხო, გადადიოდნენ თურქეთში, რომელიც არის თვითონ თავის მხრივ არის სავალალო მოვლენა და სავალალო სამწუხარო ფაქტი, რომ ადამიანებს უწევთ თურქეთში გადასვლა, რომ იმუშაონ იქ პლანტაციებში და შემდეგ ამითი არჩინონ აქ ოჯახი. ესეც კი არ ამის საშუალებას აღარ აქვთ ახლა ადამიანებს და არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში. აუცილებელი არის პირველ რიგში კომპლექსური ეკონომიკური რეფორმების გატარება, რომელსაც წინაპირობად პირდაპირ გეტყვით აქვს ხელისუფლების შეცვლა, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას არც პოლიტიკა არ აქვს, არც ხედვა არ აქვს ამასთან დაკავშირებით და მთლიანად არის ორიენტირებული იმაზე, თუ როგორ შეინარჩუნოს ხელისუფლება, როგორ გაიხანგრძლივოს ყველანაირი უკანონო მეთოდით. როდესაც შეიცვლება ხელისუფლება, პოლიტიკური სიტუაცია როგორც კი შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში, უნდა გატარდეს ლელოს მარშალის გეგმით გათვალისწინებული ეკონომიკური რეფორმები. პირველი 100 დღე მარშალის გეგმაში ასე არის გათვალისწინებული და მოხდეს რეგულაციების შლება. რა თქმა უნდა, არავის არ უნდა შეექმნას ილუზია, რომ ერთ და ორ კვირაში შეიძლება რაღაცა სიტუაცია შეიცვალოს. ეს რეალობა უნდა მივიღოთ მოცემულობად. თუმცა ძალიან სწრაფად უნდა გატარდეს ის ეკონომიკური რეფორმები, რომელიც აქვს მარშალის გეგმას გათვალისწინებული და შესაბამისად ეს აისახება უკვე თითოეული ადამიანის ჯიბეზე. ამ ადამიანებს უნდა შეუქმნათ ჩვენ ის პირობები, რომ მათ შეძლონ პირველ ეტაპზე გადარჩენა სამწუხაროდ, ამის წინაშე დააყენა ხელისუფლებამ, ხოლო შემდეგ, როდესაც გატარებული რეფორმების შედეგად და გურიაში ჩვენ მარშალის გეგმაში გათვალისწინებული გვაქვს ჩვენ მოგვესწრებს სუბსიდირება, დიახ, ეს ძალიან მალე გამოიღებს შედეგს მარტო აღდგენილი პლანტაციებიდან, რომლებიც შეიძლება რომ გურიაში გაკეთდეს დაახლოებით 300 ჰექტრამდე არის ასეთი. ჩვენი გათვლით 4500 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. ეს ადამიანები აქ დასაქმდებენ, ნუ სამუშაო პლანტაციაში დასაქმებულებს. გარდა ამისა, ამას რა თქმა უნდა სჭირდება ის გადამამუშავებელი ფაბრიკები, ჩამბარებელი პუნქტები, რომელიც ასევე დაასაქმებს ადამიანებს. ამას სჭირდება ანასეულის მეურნეობა, ანასეულის ინსტიტუტის აღორძინება, რომელიც ასევე დაასაქმებს ადამიანებს და ტურიზმის განვითარებას ამას მოყვება. თქვენ იცით, რომ გურია ტურიზმის თვალსაზრისით არის ყველაზე ჩამორჩენილი საქართველოში, ამხელა მოცულობა აქვს ტურიზმს ქართულ ეკონომიკაში და გურია იყოფს
სამცხე ჯავახეთთან ერთად ბოლო ადგილს გურია არის უნიკალური მხარე სადაც არის ზღვის სანაპირო მაგნიტური ქვიშები არა მარტო მაგნიტური მაგრამ უნიკალური უჯრეკის სანაპირო და 60 კილომეტრში დაახლოებით არის ალპური ზონა არის გურიის მთა რომელიც სადაც არის ახლა კატასტროფული მდგომარეობა იმ უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით სადაც არის ბახმარო რომელიც ასევე ძალიან ძიმე ვითარებაში არის ჩავარდნილი თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სწორი რეფორმის შედეგად და სწრაფი მოქმედების შედეგად შეიძლება ამ ორივე უნიკალური კურორტის გადარჩენა შესაძლებელი არის სულ სხვა მიმართულების განვითარება ეკოტურიზმის განვითარება რომელიც რა თქმა უნდა ბიბმული იქნება იმ პროდუქციაზე რომელიც გურიაში უსასუქოდ შეიძლება იქნეს წარმოებული რომელიც მოიცავს მოთხოვნილებას ღვინოზე ნატურალურ ღვინოზე ნატურალურ პროდუქციაზე ნატურალურ ჩაიზე და ეს არის ის კომპლექსური ხედვა რომელიც ჩვენ გაგვაჩნია იმიტომ რომ ცალკე აღებული ჩაის წარმოება ცალკე აღებული ტურიზმის განვითარება ეს არასწორი ხედვა იქნებოდა ჩვენ კომპლექსურად განვიხილავთ ამ ყოველივეს და ეს შესაძლებელია და იგზოს თითოეულმა ადამიანმა დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩვენ მოგვეცემა ალბათ საშუალება უფრო ცვლად ვისაუბროთ ამ და სხვა საჭირო როტო თემებზე რომელიც გურიას აწუხებს დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის კიდევ ერთხელ